მართლმადიდებელი სამოცი ქულო ეკლესია 15 ივლისს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სამოსლის ვლაქერნაში დადების დღესასწაულს აღნიშნავს. ამ დღეს მთელ საქართველოში ზეიმობენ, თუმცა სიხარული განსაკუთრებით დიდია ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქიაში. ღვთისგანგებულებითა და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მოწყალებით მსოფლიო ქრისტიანობის ერთ-ერთი უდიდესი სიწმინდე, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პატიოსანი სამოსელი სწორედ ზუგდიდის ისტორიულ მუზეუმშია დაცული. ვლაქერნობა ერთადერთი დღესასწაულია, როდესაც სიწმინდეს საცავიდან გამოაბრძანებენ და ტაძარში დაასვენებენ. დღესასწაულთან დაკავშირებით საღვთო ლიტურგია ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტმა გერასიმემ ზუგდიდის ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის მშენებარე ტაძარში აღავლინა. საზეიმო წირვას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. სიწმინდის მოსალოცად ტაძარში მრევლის სხვადასხვა ეპარქიიდან საგანგებოდ ჩამოვიდა. შეკრებილებს ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტმა გერასიმემ დღესასწაული მიულოცა და მთავრობის მეთაურს მობრძანებისთვის მადლობა გადაუხადა. მე ღრმად ვარ დაწუნებული, ბატონო ირაკლი, ქვენით მეოდები არ ყოფნა, ეს არის საწინდარი ვარდა ჩვენი ქვეყნის წარმატებისა და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისა, რის გამოც ჩვენ ეკლესიის სახელით მოღალობას ვწირავთ. ჩვენ იმ დიდი ვაჟისათვის, რომელსაც ჩვენ ჩვენი ქვეყნის მიმართ მიიჩნევთ. მე თავისუფლებას მიცემ, ასევე გამოხატავ ჩვენი მრევლის, ჩვენი სასულიერო კიდების, წმინდა სინოდის მეთაურების ის დიდი პატივისება პირადად ჩვენს მიმართ, რომელიც ჩვენ ამ ბოლო დროს განვითარებული მოვლენების დროს გამოხატეთ, როგორც ქართველმა პატრიოტმა, ქართველმა ადამიანმა, ქართველმა კაცმა, რომელიც ყველაზე დიდ პატივს მიაგებს ოჯახის ისტორიას. მე ყველას გიუსმინ პირველ რიგში ვლაქერნობას, ამ უდიდეს დღესასწაულს. ჩემთვის ძალიან დიდი სიხარულია დღეს ამ ტაძარში ყოფნა ქვეყნთან ერთად. ჩვენ ვართ მართლაც გამორჩეული დღეს მსოფლიოში და შემთხვევითი არ არის ის, რომ სწორედ ღვთისმშობლის პატიოსანი ვართ ინახება სწორედ ზუგდიდში, საქართველოში. ეს არის უდიდესი წყალობა ღვთისა, ეს არის ნიშანი იმისა, რომ ჩვენი ქვეყნის მფარველი არის დედა ღვთისმშობელი. ამიტომ ეს გვაკისრებს, რა თქმა უნდა, დიდ პასუხისმგებლობას, რომ ჩვენ განსაკუთრებულად მოვეპყრათ ასეთ სიწმინდეს. პირველი ივლისიდან საქართველოს ციფრულმა უწყებლობაზე გადავიდა. მოსახლეობის მაღალი ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, თუ როგორ უნდა მოიქცეთ იმისთვის, რომ მაუწყებლობა მიიღოთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია სახლის სახურავებზე დამონტაჟებული ანტენები. როგორც სპეციალისტები განგვიმარტავენ, ეს ანტენები უნდა იყოს მეტრულ დეციმეტრული. იმ შემთხვევაში, თუ თქვენი ანტენა არის მხოლოდ მეტრული, მაშინ თქვენ მიიღეთ მხოლოდ ადგილობრივ მაუწყებლობას. ასევე მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ, რომ ანტენები არ იყოს დაზიანებული, მას არ ქონდეს ეგრეთ წოდებული კოროზია და ასევე არ იყოს სადენი გაფუჭებული. იმ შემთხვევაში, თუ მომხმარებლის ტელევიზორი ვერ აკმაყოფილებს საქართველოში ციფრული სიგნალისთვის განკუთვნილ ტექნიკურ მოთხოვნებს, საჭიროა DVB-T2 სტანდარტის მხარდაჭერის მქონე ციფრული სიგნალის ინდივიდუალური მიმღები მოწყობილობის, ეგრეთ წოდებული set-top box-ის შეძენა. როგორც ცნობილია, ქვეყნის ბაზარზე აღნიშნული ნივთი სხვადასხვა სახეობისაა. მისი ფუნქცია და დამონტაჟების წესები კი ერთნაირი. მოსახლეობისთვის set-top box-ის მოხმარება რომ მარტივი გახდეს, ციფრული მაუწყებლობის სააგენტოს წარმომადგენელი სალომე გელაშვილი თითოეულ ეტაპს დეტალურად გვიხსნის. ეს გახლავთ DVB-T2 სტანდარტის მხარდაჭერის მქონე set-top box-ი. შეგახსენებთ, რომ თუ გვაქვს ტელევიზორი, რომელსაც აქვს DVB-T სტანდარტის მხარდაჭერა, ან გვაქვს ეგრეთ წოდებული მუცლიანი ტელევიზორი, აი ამ შემთხვევაში ღია საერთო მაუწყებლობის მისაღებად დაგვჭირდება აღნიშნული მიმღები, რასაც set-top box-ს უწოდებთ. თუ გვაქვს DVB-T2 სტანდარტის მხარდაჭერის მქონე ტელევიზორი, set-top box-ი აღარ დაგვჭირდება, პირდაპირ ანტენის კაბელს შევუერთებთ ტელევიზორს. ჩვენ შემთხვევაში ანტენის კაბელს, სატელევიზიო კაბელს ვუერთებთ set-top box-ს.
აუცილებლად ვაერთებ სათობოქს და ინის წყაროში კვების ბლოკის მეშვეობით. შემდეგ სათობოქს ვაკავშირებთ ტელევიზორთან. ჩვენ შემთხვევაში წარმოდგენილი გვაქვს RCA კაბელი, მას წულპანსაც ეძახიან. შეგვიძლია გამოვიყენოთ HDMI კაბელი, რომ HDMI შესაძლებელი შედარებით თანამედროვე ტელევიზორებს აქვს, ან SCART კაბელი. კაბელს ვაერთებთ ფერების მიხედვით. Примерно телевизор. Я бы смехал. Аукселевлад телевизор сваертат денис цқароши. Да, тавт, როგორც телевизорс, ასევე მიმღებ აპარატს. Шиерина. როგორც ცნობილია, ციფრულ მიწისზედა მაუწყებლობაზე გადასვლის ბოლოვადად 2015 წლის 17 ივნისი განისაზღვრა. თუმცა 13 ივნისს დედაქალაქში მომხდარი სტიქიური უბედურების გამო ცვლილებების განხორციელება 1 ივლისიდან დაიწყო. თავდაპირველად ანალოგური მაუწყებლობა დედაქალაქსა და მის შემოგარენში გაითიშა. შემდეგი ეტაპი კი გორში, ბეკამში, დუშეთსა და ხაშურში განხორციელდა. როგორც ცნობილია, 18 ივლისიდან ანალოგური მიწისზედა საეთერო სიგნალი დასავლეთ საქართველოს გაითიშება. უკვე ამ კვირაში შაბათს გაითიშება დასავლეთ საქართველოს ქრება ქუთაისის, ზესტაფონი, ფოთი და მის მიმდებარე ქალაქები. ამ ეტაპზე ასე ვთქვათ, ყველაფერი გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. ციფრულ მიწისზედა მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით ცხელი ხაზი 24 საათიან რეჟიმში მუშაობს. სალომე გელაშვილის განცხადებით, მოსახლეობას ძირითადად ტექნიკური სახის შეკითხვები აინტერესებს და მათზე ამომწურავ პასუხებს იღებენ. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ციფრული მაუწყებლობის სააგენტოს თანამშრომლები სიახლესთან დაკავშირებით რეგიონებში მოსახლეობასა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან საინფორმაციო სახის შეხვედრებს მართავენ. ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა მთელი ქვეყნის მასშტაბით 25 აგვისტოს დასრულდება. მდობის აღდგენისა და შერიგების შიდა სახელმწიფოებრივ და საერთაშორისო მექანიზმებზე მრგვალი მაგიდა გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებმა კონფლიქტის მხარეებს შორის ურთიერთობების, ნდობის აღდგენისა და გაძლიერების, საქართველოსა და ევროკავშირს შორის ეფექტიანი თანამშრომლობის შენარჩუნების საკითხები განიხილეს. ღონისძიების ორგანიზატორთა განცხადებით მსგავსი ინიციატივა ხელს შეუწყობს პრობლემის მოგვარებასა და ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლებას ამ მიმართულებით. შეხვედრას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების, ადგილობრივი და საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ექსპერტები ესწრებოდნენ. ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ, ფიქრობთ განსაკუთრებით იმის შემდეგ, რაც ჩვენთან შეიქმნა შერიგების და დობის აღდგენის მინისტრის აპარატი, რომელიც პირდაპირ მიმართულია იქითკენ, რომ გაჩილება მეტი მექანიზმების მოძიებას მიმართოს, რომელიც იქნება კონფლიქტის მოგვარების ძალიან სერიოზული ბერკეტი. დღევანდელი შეხვედრის იდეა არის, რომ შევაფასოთ ის მექანიზმები, რომელიც არის საერთაშორისო ფორმატებში და ასევე რისი გაკეთება შეუძლია ჩვენ სახელმწიფოს იმისათვის, რომ აღდგეს ნდობა იმ ხალხთან, რომელიც ცხოვრობს ოკუპირებული ხაზის მეორე მხარეს. თბილისის მერის დავით ნარმანიას ინიციატივით გაიწერება 2016-2018 წლების სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც დედაქალაქი სრულად ადაპტირებული გახდება. დავალება დავით ნარმანიამ თბილისის მუნიციპალიტეტის მერის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხებზე მომუშავე საბჭოს რიგით მეორე სხდომაზე საბჭოს წევრებს მისცა. გარდა ამისა, შეხვედრაზე პირველი სხდომის შედეგები შეაჯამეს. განიხილეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის სივრცის მოწყობისა და დაგეგმარების შესახებ დადგენილების აღსრულებისა და მონიტორინგის საკითხები, ასევე იმსჯელეს თბილისში ინკლუზიური ტურიზმის განვითარების ხელშეწყობისა და ყრუდა სმენა დაქვეითებულ პირთა ჭიდაობაში ევროპის ჩემპიონატში თანამონაწილეობის საკითხებზე. აქტუალური საკითხი, რომელსაც საბჭოს სწავლობს და ჩვენც ვეხებით, ეს არის საჯარო სივრცეების და საჯარო დაწესებულებების შენობანაგებობების ადაპტაციასთან დაკავშირებული საკითხი, წესი, რომელიც მიიღო საქართველოს მთავრობამ. ამ წესის საფუძველზე ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ მომდევნო 5 წლის განმავლობაში საჯარო სივრცე და შენობა ნაგებობები იქნება
მაქსიმალურად ადაპტირებული, სწორედ ამიტომაც შესაბამისმა სამუშაო ჯგუფებმა ჩაატარეს ქალაქში არსებული საჯარო შენობა-ნაგებობების, მუნიციპალური შენობა-ნაგებობების და საჯარო სივრცეების კვლევა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეზღუდული საზრდოობის მქონე პირთა ორგანიზაციებიდან ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში სწორედ ეს იყო მთავარი მიზანი, როდესაც ჩვენ შექმნით ამ საკითხებზე მომუშავე საბჭო. მიხარია, რომ ეს არის კმედითი ორგანო, სადაც აქტიურად დგება ის საკითხები, რომელიც გაზრდის წესში და წარმოადგენს პრობლემას და საჭიროებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის. საქართველოში ოფიციალური ვიზიტით ავსტრიის ინოვაციების ფედერალური სამინისტროს დელეგაცია იმყოფება. სტუმრებს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი თამარ სანიკიძე შეხვდა. მხარეების განცხადებით ვიზიტის მიზანს ტურიზმის მიმართულებით საქართველოში პროფესიული სასწავლებლის დაფუძნება წარმოადგენს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, ეს იქნება ერთგვარი ტრენინგ ცენტრი, სადაც პროფესიული დაწესებულების სტუდენტებისა და მასწავლებლების მომზადება-გადამზადება მოხდება. ავსტრია არის ის ქვეყანა, სადაც ტურიზმი არის ძალიან მაღალ დონეზე განვითარებული, ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი გამოცდილების საქართველოში გადმოტანა და ერთობლივად ძალიან ძლიერი პროფესიული სასწავლებლის დაფუძნება ჯერ თბილისში და შემდეგ უკვე ასე ვთქვათ ქსელური მიდგომით საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. მოხარულები ვართ, რომ შევხვდით მინისტრს და განვიხილეთ თბილისში ტურიზმის ტრენინგ დაწესებულების გახსნის საკითხი. ჩვენ გადავწყვიტეთ გავაგზავნოთ სამუშაო შეხვედრები ამ თემაზე, რათა დავაზუსტოთ დეტალები და გავითვალისწინოთ ინტერეს ჯგუფების გავლენა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრმა პეკინში ქართული ღვინის პოპულარიზაციის ცენტრი გახსნა. ოთარ დანელია ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. ღონისძიების ფარგლებში გაიმართა ღვინის მასტერკლასი, რომელსაც ბრიტანელი ექსპერტი ფუნიო ვონგი უძღვებოდა. ქართული ღვინის პრეზენტაცია დეგუსტაციას ესწრებოდნენ იმპორტიორები, დისტრიბუტორები, მედიისა და ღვინის ინდუსტრიის წარმომადგენლები. ქართული ღვინის პოპულარიზაციის ცენტრი ჩინეთის კვებისა და ალკოჰოლის ეროვნული კვლევის ინსტიტუტის შენობაშია განთავსებული. მე მინდა დღევანდელი დღე მივლოცო სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ დღეს გაიხსნა ჩინეთში პირველად ღვინის ხელშეწყობის ღვინის მარკეტინგის ცენტრი, სადაც წარმოდგენილი იქნება სრულფასოვანი ინფორმაცია ქართული ღვინის შესახებ, ხელი შეეწყობა ვაჭრობის ურთიერთობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად არ არსებობდა ასეთი ადგილი ამ ქვეყანაში და ჩვენ გვყავს მოგეხსენება ჩვენი წარმოადგენლები, რომლებიც აქ არიან და შესაბამისად ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ცენტრი მეღვინეებისთვის ამ ქვეყანაში. აღნიშნული ცენტრის მთავარი მიზანია ქართული ღვინის შესახებ საინფორმაციო მასალების ჩინურ ენაზე ადაპტირება, ღვინის სადეგუსტაციო კლასების ჩატარება სხვადასხვა სამიზნე აუდიტორიისთვის, ქართული კომპანიების მონაწილეობის მიზნით ღვინის გამოფენების ორგანიზება, იმპორტიორებისა და დისტრიბუტორების საქართველოში სამუშაო ვიზიტების დაგეგმვა და განხორციელების უზრუნველყოფა. საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრმა ქართული ხალხური ქორეოგრაფიის ერთ-ერთი ფუძემდებლის, პირველი ქართველი პროფესიონალი მოცეკვავის ალექსანდრე ალექსიძე სონღულაშვილის დაბადებიდან 140 და გარდაცვალებიდან 80 წლისთავისადმი მიძღვნილ საღამოს უმასპინძლა. ღონისძიებაზე ცნობილი ქორეოგრაფები, ხელოვანები, სოციალური დაცვის ლიგისა და მერიის კულტურული ღონისძიებების ცენტრის წარმომადგენლები შეიკრიბნენ. შემოქმედებით საღამოზე დამსწრე საზოგადოებამ ქორეოგრაფის უდიდეს ღვაწლზე, შემოქმედებასა და ფართო საზოგადოებისთვის შედარებით უცნობ ბიოგრაფიულ დეტალებზე ისაუბრეს. პარალელურად გაიმართა გამოფენა, სადაც ალექსანდრე ალექსიძე სონღულაშვილის ცხოვრებისა და შემოქმედების ამსახველი ფოტომასალა იყო წარმოდგენილი. 1895 წელი, როგორც მოცეკვავე პროფესიონალი პარიში იღებს და გამარჯვა, მიიღო დიდი ოქროს მედალი. 1902 წელი, როდესაც ეროვნული ყველაფერი კატეგორიულად იგრძალებოდა ფაქტობრივად, გასაგებია ჩვენი ჩრდილოელი მეზობლების მიერ, მაშინ მიაღწია რუსი გუბერნატორიდან და გაეხსნა ცეკვის სტუდია. აღზარდა უზარმაზარი რაოდენობით პიროვნებები, ქორეოგრაფები, მათ შორის ილიკო სუხიშვილი, თუნდაც
როგორც ამგზდელი, ესეც საკმარისი იქნებოდა, და ერთი აუცილებელი ფაქტი, რომ მან პირველად საქართველოში შექმნა ცეკვის ჩაწერის პირობითი ნიშნები.